Ფელიქს ბარუბილო უკვე ლამის ნახევარი საუკუნეა, რაც პლანეტის უძლიერესი მოჭადრაკეების მწვრთნელია და მისი შერჩეული ვარიანტები მსოფლიოს ყველაზე უფრო ტიტულოვანი დიდოსტატების თამაშობდნენ, მათ შორის მსოფლიოს ჩემპიონები ნონა გაფრინდაშვილი, ანატოლი კარპოვი თუ ვიშვანათან ანანდი. ჯერ კიდევ თავად იყო ახალგაზრდა ოსტატი, როდესაც 12 წლის ნანა იოსელიანის მწვრთნელობა სთხოვეს. დიდხანს არც უფიქრია, შეთავაზება მიიღო და მალე მისი ხელმძღვანელობით ნიჭიერმა გოგონამ თბილისის ჩემპიონატიც მოიგო. მერე საკავშირო ჩემპიონატებსა და საჭადრაკო ოლიმპიადებშიც მოიპოვა ოქროს მედლები ბოლოს მაია ჩიბურდანიძესთან დედოფლის გვირგვინისათვის მატჩიც ითამაშა. მე საერთოდ ყველა საქმეს, რომელსაც ხელს ვკიდებ, მინდა მთელი სულით და გულით გავაკეთოთ. და ნანასთანაც ესე გამომივიდა, ასე ვთქვათ, დავიწყეთ ძალიან ბევრი დიდი მუშაობა, კვირაში სამჯერ მაინცდებოდით ერთმანეთს, მუშაობდით, მე მას ვაჩვენებდი იმ რეპერტუარს, რასაც მე თამაშობდი და ვამუშავებდით ამ თემებს. ნანა აღმოჩნდა საოცრად ნიჭიერი გოგონა. ელიზბარ უბილავას 1979 წელს თანამშრომლობა თავად ნონა გაფრინდაშვილმა შესთავაზა. იმ პერიოდისათვის გაფრინდაშვილი უკვე მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი იყო. სადებიუტო იდეები და ურთულესი პოზიციების თამაშის ისეთი მდიდარი გამოცდილება ჰქონდა, რომ ნებისმიერ დიდოსტატს იქით გაურჩევდა პარტიებს, მაგრამ გამოცდილი ანალიტიკოსი მწვრთნელის დახმარება მაინც საჭიროდ ჩათვალა და არც შემცდარა. მაგრამ ძნელი წარმოსადგენია, რომ რადიკალურად განსხვავებული ხასიათის ამ ორი პიროვნების თანამშრომლობა ადვილი ყოფილიყო. გაფრინდაშვილის აზარტი და უეჭველი გამარჯვების ჟინი საყოველთაო თავადაა ცნობილი. უბილავა კი ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი მშვიდი ბუნებით, თუმცა მიუხედავად ამისა, საჭადრაკო ტანდები მაინც შედგა და ნონამ კიდევ დიდხანს შეინარჩუნა ადგილი მსოფლიოს წამყვან დიდოსტატთა შორის. ეს იყო ძალიან ნაყოფიერი წლები, ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, დაახლოებით 8 წელი გაგრძელდა ჩვენი თანამშრომლობა ნონასთან, უამრავ შეჯიბრებებში ერთად ვიყავით. ჭადრაკის მოყვარულებს დღესაც ახსოვთ გასული საუკუნის 90-იან წლებში რამდენად დაძაბულა და დრამატულად მიმდინარეობდა ანატოლი კარპოვისა და გარი კასპაროვის მატჩები მსოფლიოს ჩემპიონის ტიტულისათვის. პირველ ულიმიტო მატჩს 5-0 კარპოვი იგებდა, მაგრამ შემდეგ პრეტენდენტმა სამ პარტიაში გაიმარჯვა. ორქულამდე შეამცირა სხვაობა და ინიციატივასაც დაეუფლა. ამასთან კარპოვი უკვე ფიზიკურად გამოიფიტა და ფიდემაც მის გადასარჩენად სრულიად მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო მატჩის შეცვლა და იგი რამდენიმე თვით გადაიდო. შემდეგ მეტოქეებმა კიდევ 4 მატჩი ითამაშეს და ყველა მათგანში ჩემპიონობა კასპაროვმა მაიზეიმა მხოლოდ ერთი. 1987 წელს სევილიაში გამართული შეხვედრა დამთავრდა ფრედ 12-12 და წესების თანახმად კასპაროვმა შეინარჩუნა ტიტული. ჩვენთვის კი უფრო ისაა საინტერესო, რომ იმ დაპირისპირებაში ორი ქართველი მოჭადრაკეც მონაწილეობდა, ელიზბარ უბილავა და ზურაბ აზმაიფარაშვილი. უბილავა კარპოვის სეკუნდანტი იყო, ხოლო კასპაროვს აზმაიფარაშვილი ეხმარებოდა. ერთი პარტია, რომელიც მათ ითამაშეს მსოფლიო პირველობაზე 84 წელს, მეორე ტურში ამან ჩემზე მოახდინა ძალიან დიდი შთაბეჭდილება, იმიტომ რომ გარიმ, რომელიც გენიალური მოთამაშე იყო, უდაოდ და ჩანდა მისი ნიჭიერება, ასე ვთქვათ, მის შემოქმედებაში, გარიმ გამოიყენა რაღაც სიახლე და კარპოვმა თავი დაეცვა ბრწყინვალედ და შემდეგ მოხდა ისე, რომ პარტია ყაიმით დამთავრდა. ამან ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, რომ ვიფიქრე, რომ ეს ნამდვილად გენიოსია. მწვრთნელის რანგში მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული ელიზბარ უბილავა მოგვიანებით მაინც მოიპოვა. 2000 წელს მისი ხელმძღვანელობით მსოფლიოს ჩემპიონი ინდოელი დიდოსტატი ვიშვანათან ანანდი გახდა ყველაზე დიდხანს. 11 წელი უბილავა სწორედ ანანდთან მუშაობდა და მათი თანამშრომლობა შეიძლება ითქვას ძალიან ნაყოფიერიც გამოდგა. ინდოელი დიდოსტატის თამაშის სტილი დაიხვეწა, სწრაფად აზროვნებდა, კარგად ერკვეოდა ურთულეს პოზიციებში და გამოირჩეოდა ძლიერი დაცვით. ანანდმა მერე სხვადასხვა ვერსიით კიდევ 4-ჯერ მოიპოვა მსოფლიოს ჩემპიონობა. მიხოდა იმისა, რომ მას ჰქონდა ელექტრონული გონება და ვთქვათ, იქ სადაც შენ ერთ რაღაცას მოიფიქრები ან იტყოდი, იმან შეიძლება 10 ეპასუხა და 10-ნაირად გადაეტრიალებდნენ ვარიანტები. შემდეგ ალგოს აღება მოხდა და მოკლედ ჩვენი თანამშრომლობა იყო უაღრესად ნაყოფიერი. 30 წელზე მეტია ელიზბარ უბილავა ოჯახთან ერთად ესპანეთში ცხოვრობს, თუმცა საქართველოსთან კავშირი არც არასდროს გაუწყვეტია. ბოლო წლებში იგი ისევ ჩვენი ქალთანაკრების მწვრთნელი იყო და ძალიან წარმატებულიც. 2015 წელს მსოფლიოს გუნდურ ჩემპიონატზე ქართველი მანდილოსნები პირველად დაეუფლნენ ოქროს მედლებს, შემდეგ კი სერიზეც სამჯერ გახდნენ ბრინჯაოს პრიზიორები. 2015 წლიდან მოყოლებული არც ევროპის გუნდური ჩემპიონატები ჩაუგდია და არც ბათუმის 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადა. ყველა ამ ტურნირებში ელიზბარის მომზადებულმა ქალთანაკრებმა სხვადასხვა სინჯის მედლები მოიპოვა.